Kulala bamoxta bolnici 36 წლის ქალი მეუღლე მეჭვიანობის ნიადაგზე მოკლა. Სასიკვდილო ჭრილობები გარდაცვლილს ცივი იარაღით აქვს მიღენებული. Სისხლიანი ანგარიშწორების შემდეგ მამაკაცმა თვით დაზიანებებიც მიიღენა. Tragedia დასრულებული კიდევ ერთი ოჯახური კონფლიქტის შესახებ ჯეიჰუნ მუჰამედ ალი მოგვიყვება ვრცლად. ჯეიჰუნ, რა გარემოებების გარკვევა მოახერხე ამ დროისთვის? Diah Misha, es fakti, kalak bolnici, gamteni isas mohta, radrosat, kmarvar gorci nahsene, ეჭვიანობის ნიადაგზე, tavis tsols, tavis meogles, tani ჭრილობები მიაყენა და ამ ჭრილობების შედეგად ქალბატონი გარდაიცვალა. Ზუსტად ამ კონფლიქტის დროს, kmarma, ასე ვთქვათ, მამამ თავისი ქალიშვილი, 15 წლის ქალიშვილიც დაჭრა და ამ წუთას ქალიშვილი და ასევე მამაკაცის შვილები პოლიციის განყოფილებაში დაკითხვაზე არიან. თავად მამაკაცმა კი თვითმკვლელობას სცადა, თუმცა ის მძიმედ დაიჭრა და არის დღეს ბოლნისის საავადმყოფოში გადაყვანილი. უკვე საქმესთან დაკავშირებით გამოძიება არის დაწყებული. ადგილობრივები იყვებიან, ზოგადად ამ მათ შესახებ კონფლიქტი აქამდე არ გაუგიათ, თუ როგორ მოხდა საერთოდ ყველას უკვირს. და ამასთან დაკავშირებით ჩვენ ადგილობრივი ფაქ ადგილზე ვართ, სადაც ეს ფაქტი მოხდა და მეზობლები ყვებიან ჩვენთან, რომ ღამის საათში გაიგეს, ღამის საათებში დაახლოებით გამთენიისას გაიგეს ეს შემზარავი ფაქტი და როცა უკვე გაიყვნენ გარეთ გამოსვლები, უკვე გარეთ პოლიციელები დახვდნენ. როგორც გითხარით, უკვე მამაკაცის შვილები პოლიციაში არიან გადაყვანილი დაკითხვაზე და საქმესთან დაკავშირებით უკვე გამოძიება არის დაწყებული. Საათი იყო მეორე საათზე ავიდნენ ბავშვები. Civili, civili, da, gamo, e care mi-e tkirași, ia sakme. Dedamo, ar mama, mo, dedamo, plau. Pete era pe ea, gamo, și zdacera. Vici, garmine, pauci, ar isa, tot metic, lista, ia. Vici, ia, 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 შეიძლება ეკითხეთ, რამე ხო არ იყო? არა, უთქმილად წავედით სახლშიო, საზღვარგარეთ უნდა და გოგოს წასვლა ეთქობა და ამაზე ქონდათ ალბათ ლაპარაკი, არაფერი არ შეშულო, მეტი აბსოლუტურად. შემთხვევის ადგილზე ახლა პოლიციის თანამშრომლები არიან მოსული, მეზობლებს კითხავენ და ფაქტთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის ორი მუხლით გამოძიება დაიწყეს. მუხლები არის 116 და 118 პრიმა მუხლები და ფაქტთან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება.